Русатис инаугдек бралда бабис мизания квалас давиц квалас рагак это доставлять мам тели регионе бис кауши чадзирит маграм соплюши арави савиц квабаром доставлять мам чини ботли дангам ушам ишеза каб русатис президент мам овоцлюри мимартис розганец хада Владимир Путин из Кмит гасутас доставлять из гарусет мам мигоп ирда периуари усаптхва бис гарантия бишеза каб квала позиция зеда цхади гахтарум саптхва квалд гейз дебода Путин из ганц хада бит украинис режим им сахуреба месаме квала бис интересепс ромлевиц мас садстел полигона диганебен Русатис президент из ганц хада Трацу промет Шормадзилзе мокмет системе псмиятудиян Украинас Русети метади мокмедебс сасхвебидан саптхис газе нейтралеблат. Путинмა ასევე აღნიშნა, რომ დასავლეთს არ შეუწყვეტია პოსტსაბჭოთა ქვეყნებისთვის ცეცხლის წაკიდების მცდელობა. Это они развязали войну. Კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, სწორედ მათ გააჩაღეს ომი. Ჩვენ გამოვიყენებთ და ვიყენებთ ძალას მის შესაჩერებლად. Ვინც გეგმავდა ახალ თავდასხმას დონეცკზე, დონბასზე, ლუგანსკზე, მათ ძალიან კარგად ესმოდათ, რომ ყირიმსა და სევასტოპოლზე თავდასხმა მათის შემდეგი ნაბიჯი იყო. Ჩვენ ვიცავთ ადამიანების სიცოცხლეს, ჩვენ სამშობლოს. დასავლეთის მიზანი კი შეუზღუდავი ძალაუფლება. Უკრაინის კონფლიქტის გაღვივებაზე, მის ესკალაციაზე და მსხვერპლთა რაოდენობის ზრდაზე პასუხისმგებლობა მთლიანად დასალურ ელიტას ეკისრება. Და რა თქმა უნდა, კიევის ამჟამინდელ რეჟიმს, რომლისთვისაც უკრაინელი ხალხი არსებითად უცხოა. Დასალური ელიტა არ მალავს თავის მიზნებს, როგორც ამბობენ, ეს პირდაპირი ციტატა რუსეთის სტრატეგიული მარცხი. Рас ნიშნავს, რა არის ეს ჩვენთვის? Ეს ნიშნავს ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ დასრულებას. Ეს ნიშნავს, რომ ისინი გეგმავენ ადგილობრივი კონფლიქტის გადაქცევას გლობალურ დაპირისპირებაში. Ჩვენ ზუსტად ასე გვესმის, ჩვენ მასზე შესაბამის რეაგირებას მოახდენთ. Ეს იმიტომ, რომ ამ შემთხვევაში საუბარია ჩვენი ქვეყნის არსებობაზე.